ამერიკის დაზვერვის სამსახურის უფროსის პოზიცია მნიშვნელოვანი და დროულია, რადგან იგი მოუწოდებს საკუთარი ქვეყნის და ზოგადად დასავლეთის ლიდერებს დააჩქარონ საქართველოს ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის ტემპი. Მისი აზრით, სწორედ ეს გამოაცლის საფუძველს რუსეთის მიზანმიმართულ ქმედებებს საქართველოს ნატოსთან და ევროატლანტიკურ ალიანსთან დაახლოების მიმართულებით, ისი მოწმეებით ჩვენ ვართ და რა ტენდენციაც მზარდი არის. ამიტომ საქართველოს, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მნიშვნელოვანი პარტნიორის მოხვედრა ამ ანგარიში, საქართველოს როგორც მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ფუნქციის მქონე სახელმწიფოს მოხვედრა ამ ანგარიში სულიად ბუნებრივი და ლოგიკური. ეს ვისი დამსახურება და ვისი დამსახურება ქვეყანაში? აქ პრეზიდენტმა განაცხადა, რომ საქართველო გადაარჩა ხელისუფლების ამ კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ აქ სხვანაირად არის დასმული აქცენტი. საუბარი არის იმაზე, თუ რა საფრთხე შეიძლება დაემუქროს საქართველოს პროდასავლურ ელიტებს იმ შემთხვევაში, თუ რუსეთიდან მომდინარე საფრთხეები არ განეიტრალება. მე ვფიქრობ, აქცენტები სრულიად სამართლიანად და სწორად არის დასმული. რა საფრთხეებს გულისხმობთ? ანუ მთავარი საფრთხე რუსეთის მხრიდან რა არის და რა არის ჩვენი გამოწვევა ამ კუთხით? ამ ეტაპზე ეს არის ეგრეთ წოდებული რუსეთის რბილი ძალა. თუმცა რუსეთთან მიმართებაში სირბილეზე ლაპარაკი ზედმეტი არის ხოლმე. ეს არის რუსული პროპაგანდა, ეს არის გამოყენება იმ გავლენის აგენტებისა, რომელიც რუსეთს საქართველოში ყავს და რომელიც მოქმედებენ და ამისი მოწმეები ჩვენ აი დღეს ამ მომენტშიც ვართ. პრევენცია რა არის ამის ბატონებია? რა უნდა გავაკეთოთ? პრევენცია, აი სწორედ ეს არის აღნიშნული იმ მოხსენებაში, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის დაჩქარება ყველაზე ქმედითი მექანიზმი არის ალბათ რუსეთის შესაბამისი მცდელობების საწინააღმდეგო. კეთილი იმენა, იქ საუბარი ასევე ერთგვარად პოლიტიკური სიტუაციის პოლარიზაციაზე, ეკონომიკურ ფაქტორებზე და ამის შემდეგ არის რუსული პროპაგანდა ნახსენები. ანუ ეს არასტაბილური პოლიტიკური გარემო, მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, ეს არის მხოლოდ დასავლეთ საზრუნავი, როგორც ვიტყოდ, ეს არის ქვეყნის იმ გადასაწყვეტი პრობლემები, რომელსაც ემატება და კარგად იყენებს ყოველთვის რუსეთი. პრობლემები ობიექტურად არსებობს და კარგად ინფორმირებულმა ჯეიმს კლაპერმა ისის ამის თაობაზე. ეკონომიკური პრობლემები ნახსენებია, ბუნებრივია, ეს არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. მაგრამ ვიმეორებ, ის რაც ხდება ამერიკულ პოლიტიკაში, მაგალითად დამატებითი საბიუჯეტო სახსრების გამოყოფა, რუსეთის ექსპანსიონისტური პოლიტიკის გასანეიტრალებლად, თქვათ ნატოს შავ ზღვაში ყოფნის, ასე თქვათ, გაზ და მომზადება ახალი სტრატეგიებისა და კონცეფციებისა, როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში, მიუთითებს ამ პრობლემის კომპლექსურ ხასიათზე. ეხლა ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მოწოდების სიმაღლეზე, როგორც ხელისუფლება, ასევე საზოგადოება, ეს თავისთავად ცხადია.